მეგობრებო, ეს არ გეგონოთ. შვეიცარია და მისი მთიანი რელიეფი და სოფლები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბუდაპეშტში, უნგრეთში. დღეს ჩემ მეგობართან ჩამოვედი და უნდა განახო ბუდაპეშტის ტყეები და ლამაზი ხედებიო და მე მას ვენდი და დღეს ვნახავთ ჩვენ ყველაფერს და დავათვალიერებთ ბუდაპეშტის გარემ, ასე ვთქვათ, ცივილიზაციას და მის სილამაზეებს. მოგესალმებით, გადამღები ოპერატორი ლუკა თუშმა. დღეს ჩემაც მაკაცმა ესე ძალიან გამახარა და ჩამოვიდა ჩემთან უნგრეთში. კონკრეტულად ბუდაპეშტში. და გადავწყვიტეთ, რომ წამოსულიყავით ტყეში, რომელშიც სიმართლე გითხრათ მეცარ ვარ ნამყოფი. იმიტომ რომ ძალიან შორს არის ეს ტყე. მაგრამ მაინც შევალ დავათვალიერებთ რაღაცეებს, რაღაცა რელიეფს. შევისწავლით ასე ვთქვათ. რომელი ტომაჩაკელიშვილი. მაგრამ შევისწავლით რა, მაინც. ჩვენ ეგეთი აპარატურით ვართ წამოსულები და გადაღებთ ყველაფერს ლოგში. ხო ეგრეა? უეჭველი. ჩვენ ისევ ამ არეალზე ვტრიალებთ, ამას ვერ გავუცდით პროსტა. შეგვიშალა რა შესახვევი და უბრალოდ აქეთ გამოვიარეთ ახლა და ესეთი რაღაცა ნახეთ და ძალიან გამომოწა ამ ყველაფერი. ნახე რა მაგარი რაღაცა და კაჩავი რა. ნასოსი კი. დავაგემონოთ. მან არ იცის რომ ეს წყალი არის მეო. არა, ხომრო. ოის მეო. არა. ძალიან კარგი. ხო, წავედით. ის ნაკვალების. ნაკვალები ნახეთ, ნაკვალები. ეს დათვია, უეჭველი დათვია. გელი და ძაღლი როგორ განსხვავდება ახლა ერთმანეთს სერიოზულად რა. გელს აქ, ანუ ეგ აი წეხა რაც გაჩვენეთ, ეკო გაშლილია უფრო. თათი, გელს აქ აი ესეთი თათი. შევიწრუებულია წინ. ნახე რა შევამჩინე მეგობრებო. შეხედეთ რა შევამჩინე. ხე რომელიც დაცულია. არ უნდა მოიწეს. ნახე როგორი ნიშნები აქვს. მეგობრებო, გზა აგვერია რა. რა ვიცი, მაფსა აღარ ჩავხედეთ და ასე გადავუხვით. მართლა შეხედე, ეს არის მგელის ნაკვალევი, ნახე როგორია. დიდია თან. ნახე რამხელა შემოწირულობა. აქ არის თან ნაჩუჩქნავები რა და დავაფიქსირეთ ჩლექის კვალი რა. ეს არის გაყოფილი ჩლექი. აქ დიდი ალბათობით ან ტახი იყო. შეხედეთ როგორი გაყოფილი ჩლექია, ან კიდე შველიანი ირემი. შველიანი ირემი მეჭვეო, მაგრამ რაღაცა ნაჩუჩქნავებია და რაღაცა. აი ცხი დრინგი შეხედე საჩაყო. თან ნახე აქ რა არის? ეს რა რაღაცა ანახა. აქ ნახე, ეს დაანახე რა. ეს არის იმენა ღორების ნაჩუჩქნი და გაკეთებული რა, ეძებენ რაღაცეებს და დადიან. და ის ჩლიქის ფორმას მაგას სავარაუდოდ ფაქტი აქვს დამალული. ტახებს და ეძებენ ფაქტს. შეხედეთ. თან ღმა არის, აქედან არ ჩანს ახლა კარგად, შუქი არ არის, არ ყოფნის. მაგრამ ძალიან ღმა ადგილია. მორიგი გამოქვაბული იქითაც არის ერთი. ანუ ასე უკავშირდება და თან ნახე ნასიარულებია რა. დატკეპნილია. შედავაფრთხო. და საინტერესო ის იქნება. ან ცხოველია, ან ცადი მოსახვეველი კარიბალები. და ჩვენი მეგობარი ძალიან სრიალებს. იქ კიდე რაღაცა მოკანიონურია. ამოვაღწიეთ მეგობრებო ცივილიზაციაში, ოღონდ სულ სხვა მხრიდან. ანუ წერე დავარტყით ფაქტიურად. ეს რა ნაკრძალს რაც არის. ძალიან ბევრი ვიარეთ. შლაგმოუნტ. ძალიან. შლაგმოუნტანაც მივედით, რომელსაც უნდა გავძრუეთ. იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გავიდოდით. საბოლოო ჯამში კაი სიარული, კაი ვარჯიში გამოგვივიდა. ლომოთ, ახლა ნახავ რა რამდენი კილომეტრი. აკაიფოდ. აი მეგობრებო, ჯამში გავიარეთ 10 კილომეტრი. ეს ჯერ, ანუ ნაკრძალს შემოვარეთ, მთლიანად ტყეში ვიბოდიალეთ და
კიდე გავივლით გაჩერებამდე და გაიქცა. ანა ბუდაპეშტის კი არ ჩამოვედით, ბიჭო. ანუ იმდენი ვიარეთ, რომ ბუდაპეშტში უნდა წავიდეთ. სადღაც სხვა ქალაქში მოწყვა. ავსდით რა? არა უშავს, კარგია, იმიტომ რომ ბუდაპეშტის გარეუბნები შევისწავლეთ. რა ძალიან მახინჯია. რა სად ვარ? მოკლედ ავტობუსი ჩამოუსწარით სირბილით. იმდენი ვიბინეთ ის მომოსწარით და აქედან თურმე ბუდაპეშტამდე ყოფილა ჩვენსამდე 1 საათი გასა. დავიდეთ. ფულია ზო. სურიალ ცხოვრება. როგორც იცით მეგობრებო, ბუდაპეშტი იყოფა ორ ნაწილად, ბუდასა და პეშტად. აი აქეთ ხარეს, რომელიც ჩემო ოპერატორმა დაგანახათ, ეს არის ბუდა. აქ ძალიან დიდრები ცხოვრობენ. და ერთი სასაცილო ფაქტი მინდა გითხრათ, რომ აქ თუ მათხრობები დაინახეს, ანუ ღარიბი ხალხი, რომლებიც ბომჟები არიან ქუჩაში წვანა ფულს ითხოვენ, დარეკავენ პოლიციაში და პეშტში შეუძლიათ გადაყარონ. ნამდვილად ვადასტურებ ამ ფაქტს. დაადასტურა. This is place a fisherman bastion. მე ვარ გეტყვით ამ ადგილის ზუსტ თარგმანს, თუმცა გეტყვით იმას, რომ ეს ადგილი დაარსდა დაახლოებით მე-19 საუკუნეში და აღნიშნეს უნგრეთის დაარსების 1000 წლის თავი. და იმ 1000 წლის თავის დაარსებას მიუძღვნეს ამ ადგილის აშენება. აი აქ ქანდაკებას, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის სტეფან პირველი. ჩემო ოპერატორმა მომწონა, ეს არის სტეფან პირველი, უნგრეთის პირველი მეფე. და ამის შემდეგ წამოვიდა ამ იმპერიის აღორძინება და გამდიდრება. ჩემო ოპერატორს პატარა ჩეპენ მოვიდა, თასმა გაიხსნა ხო ხოდა. ვეძებთ თასმების შემკვრელს. არხზე. ჩემო ოპერატორი მოეწონათ. აქედან ხო არა ვარჩიოთ თასმების შემკვრელი. აქ ჩვენ ნაიკვდება სადაც ქალაქს ორ მთავარ ნაწილად ყოფს ბუდასა და პეშტა. ეხლა ჩვენ გადავალთ ხიდის მეშვეობით ბუდა ქესელზე და თან დავათვალიერებთ რაღაცებს. ჩვენ აქ გვხვდება დუნაის მთავარი საწოლი. შეხედოთ? აი ამას მოვაწევთ. დუნაი დაიწება. მეგობრებო, ჩემს უკან თქვენ ხედავთ ქალაქის მთავარ ბაზილიკას, რომელსაც აქვს ისტორიული მნიშვნელობა და ის აშენდა დაახლოებით მე-18 საუკუნეში. აქ ტარდება შობის, აღდგომის ლიტურგიები, მთავარი ლიტურგიები. ეს არის ყველაზე ცნობილი ქუჩა ბუდაპეშტში, სადაც მილიონობით ტურისტი ჩამოდის, ძალიან ბევრ ფულს ხარჯავს სხვადასხვა ტრენდულ მაღაზიებში და იმისთვის ჩამოდიან კიდევ, რომ გასინჯონ აქ ტრადიციული ერთ-ერთი დესერტი ჩიმნი კეიკი, ტრუდელნიკი. წავედით. აქ ჩვენ გვხვდება ყველაზე ცნობილი კონდიტერის მაღაზია, შოკოლადების მაღაზია, სადაც ძალიან ძვირი ღირს შოკოლადები. მოდი შევიდეთ. ჩვენთან ერთად იმყოფება ნიკა ტატულაშვილი, ჩვენი მეგობარი და თუშმას, ჩემი ოპერატორის კურსელი და აქ მყოფი სტუდენტი. გითხარით ერთი-ორი სიტყვით როგორ მოგწონთ ბუდაპეშტში, კონკრეტულად უნგრეთი? ძალიან კარგია. შო? გადასარევი მე ძალიან მომწონს. კიდევ? აი გამოხვალ ხოლმე აქ Fashion Street-ზე და კარგია. კაცობრიობაში ხوارი ხო? თქვენ როგორ მოგწონთ? მე აქtualni უკვე მეორედ ვარ მე აქ და უკვე გეგმო მესამედი ჩამოშლის. რასა ყოლები ხარ? თქვენ არ შეგიძლიათ ნახოთ ბუდაპეშტში. თავად მესი გიმზადებთ რესტორანში ბურგერს. ნიკოლას აინტერესებს მენიუ. მოდი გავარკვევთ მესის ნატიტმი ბურგერების ფასი. სტეიკ ბურგერები 1.20 ევრომდე არის. მე 15-17 евро. Აიჟან. როგორი ფასებია? მაღალია. როგორი? მაღალი ფასებია, მაგრამ ნუ რადგან ალბათ მესი რეკლამებს და შეიძლება ამანაც გაზარდა, მესი დევს რო ითხოვდა. ნამდვილად. არა სტეიკ ბურგერები და ჩვეულებრივი ბურგერები შედარებით ნაკლებია. ჩვეულებრივი ბურგერები არის ალბათ 13-14 евро. მესის ბურგერი? მესის სტეიკ ბურგერები 20 ევრომდე. 20 ევრომდე. ანუ ხალხო მენიუა და
მესე გაუზარდა ფასი ბურგერს. ამიტომ ქემესთან ერთად გააკეთეთ კოლაბორაცია, შეთავაზეთ რაღაცა სპონსორშიპი და თქვენი პროდუქტის ფასი აიწევა ძფრიად. დაუჯერეთ ჩემ ოპერატორს. რა სიტყვით 4 სართული რო არის ქალების უნივერსიტეტის ზარაში. იმიტომ რომ კაცებს არ ამიჭებენ უპირატესობას, ხო უბრალოდ. უბრალოდ ზარა იმიტომ კარგი გადავიხიდები და ხედები იშლება. ძალიან დიდი. ამოდითად, იმიტომ რომ გადმოიხედოთ. როგორ მოგწონთ აბა? რატო? ელიზომა. მეც მომხოშა. გოგონ ელი კაი. ბიჭო მომწონს? არა. რატო? რაღაც დაირია. რას იჯობია თუ ესა? არა, ის საჭიროება არა, იჯობია. შენ? მომწონს? ის რა შემოხდება? აი ეს არის. არა, ეს თუ მომწონს. რა განშვა საჭიროებს კარტო შეცვა არა. საშე ფუტკრებს რაღაცას თუ მიაგდებ ეგრევე? კარგი. ქალისა ვარა. ხო არ ვიცი, ნატო იპოვა ეს აქ. არა. ერთ შეშემა ნახე ახლა ვფიქრობ, ჩვენ ხო ტყის კადრები გვაქვს გადაღებული. მე ხო ვენის კადრები მაქვს გადაღებული. ვენას ცალკე გავაკეთები და ჩვენი ვლოგი როგორ და ცალკე რა ჭკვიანურია. ხო. ბუდაპეშტი უნდა დაიწყო პარლამენტიდან ბუდაპეშტის ხედი. ანუ ვიდეოები რომ აქვს გადაღებული ზოპარკის, ანუ ვენის და ბუდაპეშტის ზოპარკს ერთად გავაკეთებ. ვენი მართალია მეგობრებო, მე სწორად დავღნით. იქით Fashion Street-ის მარჯვენა მხარეს არის Bank of China. დააფიქსე. რა დავაფიქსირო? Bank of China. უგასრავთ. Liebe Schuhe, es na no. Bank of China. ეს ვიდეო არის მაგალითი იმისა, თუ რომელი უნდა არჩიოთ თქვენ, ბუდაპეშტი თუ ვენა, ვენა თუ ბუდაპეშტი. ყველაფერი ცალსახა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დავუმთავრებთ როგორც ბუდაპეშტს, ისევე ვენას. ჩვენ დღეს ვიყოფებით ახლა ეპიცენტრში. აქ ჩამოსულა თურმე კოცები და უნდათ რომ გააკოცონ ბუდაპეშტიც. და ახლა ჩვენ ვიღებთ ზუსტად იმ მომენტს, რაც ლაპარაკობს. დააფიქსირე. ვაფიქსირებ. აი თუ ვერ იცანით მეგობრებო. ქართველების ეპიცენტრია ახლა. პირველი რაღაცა პოსტი, ფულ პოსტი. ჩვენ გვინდა დავიხსნათ ბუდაპეშტი გაქცევისგან, თუმცა აქ ორბანი ყავთ და მაინც საშიშია. ისედაც კოცები არიან. საშიშია, დიბატონო. წავედით. მიამათი. ახლა გადმოვინაცვლეთ ბუდას სასახლეში. ეს სასახლე დაარსდა, აშენდა მე-13 საუკუნეში. იმის შემდეგ ამ სასახლემ ძალიან ბევრი არეულობა და ომი ნახა, შედაგებები, რენოვაციები. ხო. ახლა კიდე ის გადაკეთდა საერთაშორისო მუზეუმად. დაუთვალიეროთ უფრო კარგად თუ როგორ გამოიყურება ბუდას სასახლე. მოკლედ მეგობრებო, როგორც იცით, ახლა დავიწყეთ სისტემატურად YouTube-ზე, ასე ვთქვათ, მუშაობა, დევთ ვიდეოებს ყოველკვირეულად და გვინდა რომ ეს სფერო, რასაც თქვენ ხედავთ ჩემი ვიდეოებიდან, განვავითაროთ და გვინდა რომ რაღაცა მხარდამჭერი კომპანია მოვძებნოთ და თუ ვინმე დაინტერესებით, თქო შემოგვეხმიანოთ, იმიტომ რომ გვაქვს დიდი გეგმები წინ და თუ გადახედავთ ჩემ ვიდეოებს, ნახავთ ალბათ რომ რაღაც პოტენციალი გვაქვს და მოკლედ გვერდში გვიგულეთ რა. ჩვენ ახლა უნგრეთის პარლამენტთან ვიმყოფებით. სადაც ჩვენ მას ძალიან კარგად დავათვალიერეთ და ხედავთ თუ როგორ არის ის ლამაზი ორნამენტებით გამორჩეული. მინდა გითხრათ რომ უნგრეთის პარლამენტი, რომელიც ბუდაპეშტში მდებარეობს, ის ჯერ თურქებს ეკავათ, შემდეგ ავსტრიელებს, შემდეგ კი კომუნისტებს საბჭოთა კავშირის დროს. მინდა ისიც გითხრათ რომ უნგრეთის პარლამენტში შესვლა მხოლოდ ერთ დღეს შეგიძლიათ უფასოდ. დანარჩენ დღეს არ შეგიძლიათ და ის ერთი დღეც არის უნგრეთის დამოუკიდებლობის დღე. ამ ყველაფრით დავასრულეთ.
ჩვენი უნგრული ვოიაჟი. ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით სხვაგან, ან ალბათ ისე უნგრეთში.